يسعد مبيتش والله ما زال مقوم ربو روغو خارت روغو رقيك إدخوت تخيس فارت أوتخ شباتي أوتزدايك سي يانواري دا مي أوتخ شباتو بيت موشا ناخوار كاناك واتسي أنو تورويت أمدي دا شو أدغي تسير تدغي عريس كوراش روم أدار عرم قابس بخشي جرجرو بيت خوت أمدي دا ძალიან დიდი ხანია მაღაზიებში არ ყოფილვარ, ძალიან დიდი ხანია. შოპინგი არ გამიკეთება და მე შოპინგზე გიჟდები. ამიტომ გადავწყვიტე რომ დედაჩებიც მოვიტაცო. წავიყვანო ჩემთან ერთად და ერთად ვიარვთ მაღაზიებში რაღაც რაღაცები ვიყიდოთ. მოვისურვილოთ ერთმანეთი ერთ-ერთი ისეთი გოგოს დღე. ეხლა გამოვედი სამსახურიდან, წავალცვა ჩემს ბას გამოვიყვან კოლეჯიდან. შემდეგ უცბად ავიკმაკინ და წავალს მაღაზიებში. ისე ციბა რომ რამე მაღაზიებია ეხლა. ძალიან ციბა, ძალიან. Les bien du monde faire visio conférence sur maman visio conférence quand tu es là quoi. Бурси. Вы мне ისე ყინავს? Რა თოლი ვერ მოვიდა? ოღონდ მოდის თოლი. ხო ეგრეა. ოღონდ თოლი მოვიდა ჩვენს გარდა. ჩვენთან არა, ჩვენთან ღრუბლიანობა. მა? და ისე კარგებო. მივდივართ მაღაზიებში. რა გინდა გიყიდო? თევზი გინდა რომ ავიღოთ. Ჩვენთან ყოველთვის არ მოდის მთლიანი თევზები კილოთი იყიდება 8 ევრო ღირს კილო, ამიტომ თევზს ავიღებთ აუცილებლად. მე ისეცი ვარ რომ არაფერი არ მოვა მანქანაში და მე მაღაზიებში წავალთ, მოვალთ რაღაც რაღაცებს ვიყიდით. დიდ აი ძალიან დიდი ხანია არ გავსულა დედაჩემთან ერთად ესე შოპინგზე. ადრე ჩვენი რიტუალი იყო გოგოების. კვირაში ერთხელ გოგოების დღე, შაბათი. შაბათს აფხემიძი, აფხემიძი ედა. შუათი. ხო, შუათი. დავედით სახლებში. და აი მეორე დღეს გადავწყვიტე რომ ჩამეცვა და მეჩვენებინა თუ რა ვიყიდი და როგორ დგას ეს ყველაფერი ტანზე. ეს არის ძალიან ისეთი ლამაზი კაბა, ძალიან მომეწონა. დავიდმა რომ დამინახა მეუნება ეს რაღაც ისეთი შუა საუკუნეების კაბას ვამსკავსებო. აი რა ვიცი, ძალიან მომეწონა. თან როგორც ხედავთ კამარი აქვს, აქ წინჯიბეები, ფერი ისეთი ძალამაზია. ამიტომ ასე. შემდეგ ავიღე ის, რაც ძალიან დიდი ხანია მინდოდა, ეს არის ლამაზი პუმას ბოტასები. ესეთი კრემისფერი, აი ძალიან ძალიან მომეწონა. ამებთან შევახამე ასეთი კრემისფერი, ყავისფერი ზედა. მე არასდროს არ მეგონა რომ მომეწონებოდა ესეთი ზედა, რომელსაც ნახევარია სხვადასხვა ფერები აქვს. მაგრამ ისეთი თბილი და ძალიან სასიამოვნო ესეთი მატერიაა. ბოტასებზე ვგიჟდები. ავიღე ესეთი ზედა, მაგრამ ეს არ არის ლურჯი, ეს არის იასამნისფერი, არ ვიცი რატო ჩანს ეს ცუდად. ესეთი ღია ლილა იასამნისფერია ესეთი. შევხამე ამ სვიტრს, რომელიც ღია, როგორც ხედავთ წინ, და ამიტომ შინ ესეთი მაიკა მინდოდა რაღაცა რო ფერი შემეხა, მაგრამ
ჯერ თეთრი მინდოდა და მე მეთქი არა, ფერებში დავრჩები. ესე ძალიან ისეთი და ძალიან სასიამოვნო მატერია, ფუმფულა. ფერი მომეწონა ძალიან, აი მართლა მე არა ვარ ეს ფერების მოყვარული, მაგრამ ეხლა მომეწონა. ეს ასეთი შავი, ელეგანტური და კლასიკური კავა დედამამირჩია. მას აქვს ასეთი ხმრის ბალიშები, რომლებიც ძალიან უხდება და მართლაც რომ ესე გამოირჩევა ამ თავისი პატარა ბალიშებით, აი ესე ახლოდან გაჩვენებთ. აი ნახეთ როგორ უხდება. ძალიან მომეწონა მეც. ამასთანავე მინდოდა ესეთი რამე დაბალძირიანი ფეხსაცმელი, რომლებითაც სამსახურში შევიძლია ვირბინო აქეთ-იქით, როდესაც არქივებში მუშაობ, მაგალითად ჩემი კაბინეტის მჭირდება ისეთი ფეხსაცმელი, რომლებით ჩვეულებრივ შემიძლია ვირბინო. რა თქმა უნდა, ამ კაბას არ უხდება, მაგრამ ეს ხალხი გაჩვენეთ როგორ მაცვია და როგორ ვგიჟობ ჩემს ბიჭთან ერთად. ამიტომ ეს ისეთი, ანუ ყავს ბალერინები, არა ვარ ფანი, მაგრამ რაღაც ახლა მომეწონა, მომინდა. და ამ შოპინგის ყველაზე მთავარი ნივთი ეს არის ეს ქურთუკი, ეს მისი დიდი ფუმფულა თავზე წამოსახურებელი ძალიან მომეწონა. თბილი ფუმფულა, შიგნიდან სუ არის ფუმფულა და ესეთი რბილი. ძალიან მომეწონა, აი ძალიან რო დავინახე მეთქი აუცილებლად უნდა ავიღო. ამიტომ ასე ახალი ქურთუკი, რომ დავამთავროთ ზამთარი. ნახეთ როგორი საყრელია. ამიტომ ასე ჩემო კარგებო, იმედია მოგეწონათ ჩემი ეს ისეთი პატარა ვიდეო. შევეცდები რომ ლინკები დაგიტოვოთ, სად ვიყიდე. მე საფრანგეთში ვცხოვრობ, ევროპაში, შეიძლება ყველა ევროპის ქვეყანაში არ იყოს ეს მაღაზიები. ამიტომ ასე ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ უყურებთ ჩემს ვიდეოებს. ძალიან მალე შევხვდებით ახალი და საინტერესო ვიდეოებს როგორც ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემთან ერთად, კოცდით ბევრს.